Დიდ ბრიტანეთში პირველად ქვეყნის ისტორიაში პრემიერ-მინისტრობის კანდიდატების პირდაპირი ტელედებატები გაიმართა. ყველასათვის მოულოდნელად ის ლიბერალ-დემოკრატიული პარტიის ლიდერის ნიკ კლეგის გამარჯვებით დასრულდა. გამოკითხვების მონაცემებით მართველი პარტიის ლიდერი და ბრიტანეთის მოქმედი პრემიერ-მინისტრი გორდონ ბრაუნი მესამე ადგილზე გავიდა. მეორე ადგილზე კი კონსერვატორი დევიდ კემერონი გავიდა. ის პრემიერის პოსტზე ერთ-ერთ მთავარ პრეტენდენტად განიხილება. დევიდ კემერონი საზოგადოების გარკვეული ნაწილის დახმარებას გვპირდება, მაგრამ ის არ დაეხმარება დიასახლისებს. გორდონ ბრაუნი ყველაზე გაჭირვებულ ფენას დაეხმარება და არა დანარჩენ ნაწილს. მაშინ მოდით გავერთიანდეთ და ერთად ვიმუშაოთ, რადგან ვითარება იმდენად მასშტაბურია, რომ ერთ პარტიას ამისთვის ძალა არ ეყოფა, განაცხადა ნიკ კლეგმა. დებატების მთავარი თემა, როგორც მოსალოდნელი იყო, ეკონომიკა და კრიზისი გახდა. ტელედებატებში მონაწილე ლიდერებისგან ბრიტანელებს პირველ რიგში გადასახადებისა და სამუშაო ადგილების შესახებ სამომავლო გეგმები აინტერესებდათ. თუ თქვენ ახალ გადასახადებს დააწესებთ, ეს იქნება სამუშაო ადგილების, აღმშენებლობისა და ეკონომიკის განადგურება. ჩვენ უნდა დავიწყოთ ბიუჯეტის დეფიციტის შავი ღრუბლის გაფანტვა და თანაც უახლოეს მომავალში, განაცხადა დევიდ კემერონმა. ანალიტიკოსების აზრით, გორდონ ბრაუნი თავისი ოპონენტებისგან განსხვავებით საკმაოდ გამოცდილი პოლიტიკოსია, თუმცა ტელედებატებში ის ბევრად უფრო სუსტად გამოიყურებოდა, რადგან ის თავდაცვით პოზიციას ინარჩუნებდა, როგორც მინისტრთა კაბინეტის თავმჯდომარე. ეს წელი ეკონომიკისთვის სარისკოა, ამიტომ ამერიკაც, ევროპაც და დიდი ბრიტანეთიც მიმდინარე წელს ინვესტირების აუცილებლობაზე საუბრობს, რათა ისრდა მემიღოთ, რაც ყველას ასე გჭირდება. ამოიღეთ ეს ფული, რასაც თქვენ ასე დაჟინებით მოითხოვთ და უფრო ნაკლებ ზრდას, უფრო ნაკლებ სამუშაო ადგილებს და ნაკლებ საწარმოებს მიიღებთ. მსახართ თქვენ ეკონომიკის განვითარების მთელი პასუხისგებლობა საკუთარ თავზე აიღოთ. როგორც ანალიტიკოსების, ასევე მაყურებლის აზრით, ტელედებატებზე სამივე კანდიდატი საკმაოდ თავშეკავებული იყო თემთა პალატაში მათ შესაძლო ხმაურიან დაპირისპირებასთან შედარებით.